Небесмири экономикури формулист арматебиствуис мхолод инвестиция аркамара. Шуидоба да стабилуруба исим тавари компоненты бия, ромелмац койла проектис эффектионоба унда бокцес. Танат стабилури дам шуидобиани гарема упро парту ареалс, мачори самезобода регионул масштабс моитхоз. Абрешумис гзис форумзе, са уцилеблоба хвелазе каргат гамочта, роца эрт сивцеши, эрт хонис дзебазе самхрат Кавказии, сами куэкнес премьери экономикур перспективебзе мжделобда. Сакартулос амоцемулобаши историули миссиагес. Самшидобо мола паракебабис шуа молоба сакартулос премьерма ჯერ კიდევ ორი წლის წინ განაცხადა. Ეს განცხადება გაეროს ტრიბუნიდანაც გაისმა. Თბილისში კი ამ მისიას ახალი დატვირთვა მიეცა. მარიამ ლორთქიფანიძე გვიამბობს აბრეშუმის გზის ფორუმის პოლიტიკურ ნაწილზე. Баку Эревнис уртиертобис ахали этапис цореда ак сакартвело шицгеба да акедан ицереба историис ахали пурцели грдзелуа диани самшуидобо политикис. Уртиертобис нормализебис мзаобам харебма абрешумис форумзе гамохатеста саболот сакартвело да мезобели куэкнеби шетанхтнен имазером регионис экономикур ганвитаребас мшуидобис гареше альтернатива аракс. Самхред Кавказис регионис лидеребис визитма кидев ертхел даадастура ром сакартвелос роли мшуидобис ганткицебис процесши умтавреси икнеба даром чуэни ქვეყანა მეზობელი აზერბაიჯანისა და სომხეთისათვის ყველაზე სანდო პარტნიორია. Мохарули варом, შესაძლებლობამ ჰქონდა თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში მემასპინძლა სომხეთისა და აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრებისათვის. Რათა ერთად გვესაუბრა სამხრეთ კავკასიის მომავალზე, იმ მასშტაბურ რეგიონულ პროექტებზე, რომელთა განხორციელება ყველა ჩვენგანის საერთო ინტერესებშია. Გაეროს ტრიბუნიდან ჩემ მიერ გაჟღერებული სამშვიდობო ინიციატივების ფარგლებში მზად ვართ, გავაგრძელოთ ამ მიმართულებით ჩვენი ძალისხმევა რეგიონში მშვიდობის, სტაბილურობის, ეკონომიკური განვითარების უზრუნველსაყოფად, ჩვენი ქვეყნების საკეთილდღეოდ. Сакартвелос историул ролзе оппозициис нацилит саупробс да абрешумис форумидан хелшесахеб шедегебс элодеба. Нацили ки куэкнис самшвидобо модераторис функциас дасавлетис гареше скептикурад уқурэбс. Ertish Rivaris Rusetti da interesebuli rom qolaperiga aketos rom ar iqos chvens regionshi imshvidoba da Marus Rivaris dasavleti romelis shuamavlobs am protsesshi shesmomisat Sakartvelo una iqos rogorc dasavletis dasaqrdeni regionshi da ise pozitsionirebdes chven mezoblebis urtertobebis gzelobadian dalagebashi. Rakmi unda Sakartvelos unda khondes michlovani roli da asave zalyan michlovania ro sachvenodats iknes gamoqenebuli da chvens sagebeli mivigot. Сакартвелоში ისტორიული შეხვედრის შემდეგ მართულ პოლიტიკურ პარტიას იმედი აქვს, რომ ბაქო და ერევანის სამშვიდობო შეთანხმებას მალე გააფორმებენ. Სახელისუფლებო გუნდში ფიქრობენ, რომ ახალი გეოპოლიტიკური რეალობის პირობებში მნიშვნელოვანია რეგიონში გრძელვადიანი მშვიდობა დამყარდეს. Განსაკუთრებით აღსანიშნავია საქართველოს პრემიერ-მინისტრისადმი არსებული ნდობა, როგორც აზერბაიჯანის, ასევე სომხეთის პირველი პირებისა, და ეს ნდობა ცხადია არის დაფუძნებული სწორედ იმ კეთილსინდისზე და ღირსეულ პარტნიორულ და მეგობრულ ურთიერთობებზე, რომელსაც ჩვენი ხელისუფლება პრემიერ-მინისტრი ხორციელებს თავის მეგობრებთან და პარტნიორებთან. დარწმუნებული ვარ, რომ ეკონომიკურ სიმშვიდეს და განვითარებას წინ არაფერი დაუდგება და ეს მთლიანად რეგიონისთვის იქნება გადა თუ მიიღება საბოლოო ჯამში შვიდობა და ეს ურთიერთგაგება და ეკონომიკური თანამშრომლობა, ეს იქნება ძალიან დიდი მძლავრი სტიმული იმისათვის, რომ სამივე სახელმწიფოს ეკონომიკები განვითარდეს. გამომდინარე აქედან, რა თქმა უნდა, აი ამ დიდი პოლიტიკის განხორციელებაში საქართველოს უჭირავს, როგორც აღნიშნეთ, უნიკალური და განუმეორებელი როლი. Абрешумис გზის ფორუმის ფარგლებში თბილისში იმყოფებოდა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნის მონტენეგროს პრემიერ-მინისტრი, რომელმაც დაადასტურა, რომ ევროპული მომავლის გზაზე ჩვენს ქვეყანას მხარს უჭერს. ფორუმის ფარგლებში განიხილეს ეკონომიკური თემები, მათ შორის ანაკლიის პორტი, შუა დერეფნის პროექტი, შავი ზღვის წყალქვეშა კაბელი რკინიგზის მოდერნიზაცია და საერთაშორისო აეროპორტების ახალი პროექტები. ყურადღება გამახვილდა საქართველოს სავაჭრო ეკონომიკურ კავშირზე ჩინეთთან. დისკუსიის მეორე დღე საქართველოს საინვესტიციო გარემოზე მსჯელობა დაეთმო. Თბილისი გლობალური ბიზნესის წარმომადგენლებს მასპინძლობდა მათ ქვეყნის საინვესტიციო გარემო დადებითად შეაფასეს. ორდღიანი პანელური დისკუსიები დასრულებულია ახლა. საქართველო მნიშვნელოვან პოლიტიკურ თუ ეკონომიკურ შედეგებს ელოდება.